ბინდის ფერიაცა ნაცრის ფერიამზე შენ ისევ სადღაც ხარ გაყურებ შორით გზებს როგორ გაფრინდა სად სად დაგვემალა დღეს ის ლურჯის ფერიცა და ოქროს ფერიმზე უცებ დაბნელდა ირგვლი ისევ ჩამოწვა ნისლი შენ აღარც ჩანხარ სად სად იმალები ისთვის იქნებ მე ვფიქრობ ასე ზედმეტად ლოდინი ვიცი ან იქნებ არც იყოს ასე მოგონილ დღეებს ვითვლი იმ ულამაზეს ხარეს ცაზე ახალშობილ მთვარეს ვითვლი და ვიხსენებ დღეს ყველა მონადირებულ წამებს გადაგეჩვია იცი აღარ უყურებ კარს ვიცი რომ არ შემოხვა კალთაში არ ჩამოდებ თავს ნუ თუ ყველაფერი გაქრა როგორ გავატანეთ კარს ვინ მოიპარა ღამე ვერ გავუფრთხილდით მას მოდი შევცვალოთ რამე იქნებ განათდეს ცა და ისე მზეს თან ახლოს გავისეირნოთ კვლავ როგორ ჯიუტობს ხედავ სადღაც გადამალა მზე ის ბინდის ფერი ნისლი შემოახვია გზებს ვითომ ეწყინა რამე რატომ გაგვიბრას და მთვარემ მინდა დაგვიბრუნოს ისევ ჩვენი ჯადოსნური ღამე მაგრამ რომ გვიანი უკვე ჩავიდა მზე ის ლურჯის ფერიცა განაცრის ფერი იქნებ ვიფიქროთ რამე თავიდან დავიწყოთ რომ დავსაჯოთ უჩი ღამე გადავარჩინოთ დრო არ გათენდება ნეტავ რატომ მეგვიანებს მზე მე ისე მარტო დავრჩი უშენოდ მოგვემეცნებს ისე ამოწყინდება ცაზე მისი აღმატებულები მზე მეც ასე მარტო დავრჩი უკან